დღეს პირველად გავსინჯე ყავა, რომელიც არ იყო მწარე. დიახ, ყავა არასდროს არ მომწონდა ამ სიმწრის გამო. ისეც ამ გამწარებულ ცხოვრებაში კიდე მწარე ყავა მინდოდა. ხო და სპონტანურად აღმოვჩნდი ყავის მუზეუმში, სადაც იმდენი საინტერესო ნივთი და ატრიბუტი ვნახე, რომ მართლა სხვა სამყაროში მეგონა თავი. აი ძალიან ლამაზი იყო იქაურობა, ძალიან მაგარი, ძალიან განსხვავებული. ბოლოს კაი კაპუჩინო დამალევინეს და რო გავსინჯე და არანაირი შაქარი არ დამჭირდა და არანაირი სიმწარე არ ვიგრძენი, შევეკითხე, რომ საიდან არის ეს ყავა, თქო და თურმე ეთიოპიური ყავა ყოფილა, რომელიც სპეციალურად მუზეუმისთვის ჩამოაქვთ. და ბოლოში თურმე კონცერტიც ქონიათ, პოლონელი მომღერლები ყავდათ მოწვეული. ესეთი კაი საღამო გამოვიდა დღეს. A bodaj to każdy w domu. Wrzucił mi serce Super! Płacz maleńka, płacz, masz na umie ludzi. Tomek, jeszcze tak muzeum nie śpiewało. Ryś, mała ryś, płacz maleńka, płacz, masz na umie od dziś.